მოგესალმებით, ეს BMG სამინდის პროგნოზია, რომელსაც გარემოს ეროვნული სააგენტოს მონაცემებზე დაყრდნობით მე, ანა ელიკაშვილი წარმოგიდგენთ. 22 ივლისს სრულიად საქართველოში დროგამუშავებით ღრუბლიანობა მოიმატებს დასავლეთ საქართველოში +32, მთიან რაიონებში +33 გრადუსი ფიქსირდება. აღმოსავლეთ საქართველოში +33, მთიან რაიონებში კი +32 გრადუსს უნდა ველოდოთ. რუსთავში +34, მარნეულში +31, თელავში +32, სიღნაღში +35 გრადუსი, ომოლოში +30, ლაგოდეხში +26, ცხინვალში +30, გორში კი +33 გრადუსია მოსალოდნელი. სტეფანწმინდაში +20, ბაკურიანსა და გუდაურში +19 გრადუსი ფიქსირდება. ბორჯომსა და ახალციხეში კი +26 გრადუსს უნდა ველოდოთ. გადავინაცვლოთ დასავლეთ საქართველოს ქალაქებში. ქუთაისში +29, ბათუმში +26, ფოთში +27, სოხუმში +28 გრადუსი, ზუგდიდში +29, ქობულეთსა და ანაკლიაში +26, ოზურგეთში კი +24 გრადუსი ფიქსირდება. რაც შეეხება დედაქალაქს, თბილისში ჰაერი +34 გრადუსამდე გათბება. ასეთი გახლდათ ამინდის პროგნოზი საქართველოში 22 ივლისისთვის. დარჩით BMG-ზე და თვალყური ადევნეთ ყველაზე საქმიან ამინდის პროგნოზს, რომელსაც მთის წყალთან ერთად წარმოგიდგენთ.